მასავლელი, პრო-რუსი, პრო-თურქი და კიდე ყველა პრო-ქართველის გარდა ვცდილობიანად რო თქვა, ცუდი ადამიანი არის ყველა. ერთადერთი სწორი მიდგომა არის საქართველოს ინტერესები უპირველეს ყოვლისა. რაღაც ნაწილები მომეჩვენა, რომ უბრალოდ ესე იყო ნასესხები უნებლიეთ, ყურში მოგწონს, ფრაზა ჯდება და მერე ისე იმეორებ. ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე გამოვიდა პირდაპირ ჩამოაყალიბა ზუსტად ეს დოქტრინა, რომ არავის პრო არ უნდა ვიყოთ, უნდა იყო მხოლოდ ქართველი და ანუ 2021 წლის 5 ივლისს გავაკეთე მე განცხადება, რომ მე ვარ ქართველი და არანაირი მაშასადამე, ამიტომ მაგ პრეტენზია, რომ მაგ დოქტრინის მე ვარ ქართველი და ვეუბნები ქალბატონ კელი დეგნას, ვეუბნები შარლ მიშელს, ვეუბნები მთელი მენჯეო ბანდას, რომელიც აქ თავზე გვახვევს თავის დღის ეს რიგს. თქვენი გასატანი აქ აღარაფერი აღარ არის. მე ვარ ქართველი და არავისი ჭკუის სწავლება აღარ მჭირდება. მე არ მესმის, როგორ უნდა იყოს საქართველოში ან რუსეთუმე, ან პროამერიკელი, ან პროევროპელი. ქართველი უნდა იყოს პრო-ქართული ორიენტაციის.